Sacate las gaumas. Gaumas. Патриотთა ბანაკების მშენებლობა საქართველოში 2004 წლიდან დაიწყო. საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ინიციატივით სახელმწიფო პროგრამა ზაფხულში ათასობით ახალგაზრდა სტანატოლებთან დასვენების და გართობის საშუალებას აძლევს. საპრეზიდენტო პროგრამა დროთა განმავლობაში განვითარდა და მასშტაბური ხასიათი მიიღო. ახალციხის, ანაკლიის, განმუხურის, ვარციხის და ყვავილნარის პატრიოტთა ბანაკები უკვე ქვეყნის ისტორია დიქცა. 2005 წელს პატრიოტთა ბანაკი გურიაში, გრიგოლეთში გაიხსნა. გურიის ბანაკს ყვავილნარის პატრიოტთა ბანაკი ეწოდა. ყვავილნარი იმ დასასვენებელ კომპლექსს ერქვა, სადაც სახელმწიფომ პატრიოტებისთვის კოტეჯები იქირავა. ყვავილნარის პატრიოტთა ბანაკს პრეზიდენტი სააკაშვილი ორჯერ სტუმრობდა. დასასვენებელი სეზონი სექტემბერში დამთავრდა. Патриота банаки гуриас момовал запхуламде დაემშვიდობა. ექვსი თვის შემდეგ 2006 წლის თებერვალში შეფეს ყვავილნარის ერთ-ერთი დამფუძნებელი კორნელი კუკულაძე ქუთაისში საოლქო პროკურატურაში დაიბარეს. მოწმე ვიღავ მეგონა და უნდა უკვე ვატყობ დაკითხვას რომ უკვე უნდა დამიჭირო რა. ესეთი რაღაცებია. ბატონობით ველაპარაკებია, მაგრამ იგრძნობა ყველაფერი და თითქოს მე დარღვეული მქონდა. რომ მიწა არ ქონდა გავყოფილი, გამოყოფილი. ხო და ნახაზები არ ქონდა თითქოს და მე ესე, ვითომ ერთ ღამეს ეს რო დაღამდა, ღამე ავაშენია 60 კოტეჯი თავის სასადილოთი, მეორე ბაზარი ბარი თამბავი და ისე იგი მე ამ შემოსულ ვარ თითქოს იმას აქვია პარტიზანულად. აი ეს მედებოდა მე ვრა. აი ჯერ ამის დაგითხვის შემდეგ კორნელი კუკულაძე დააპატიმრეს. Прокуратура бралад უყენებდა 19 წლის წინ 1987 წელს განვითარებულ მოვლენებს. Კერძოდ, უკანონო მეთოდებით კორნელი კუკულაძე მოახერხარა ლანჩხუთის რაიონის სოფელ წყალწმინდაში, შავი ზღვის სანაპიროს ტერიტორიაზე ფიჭნარში 59 ერთეული კოტეჯის, საპირფარეშო სასადილო შენობის, საწყობისა და საყარაულო ჯიხურის აგება, დასასვენებელი კომპლექსისათვის საჭირო მიწის ნაკვეთის თაღლითური გზით დასაუფლებლად. Арада Кукуладзеები დღემდე ინახავენ ყველა იმ დოკუმენტს, რომლითაც დასტურდება, რომ 1987 წლიდან ქონებას კანონიერად ფლობდნენ. 2001 წელს მიწის რეფორმის ფარგლებში სახელმწიფოსგან გამოისყიდეს და საჯარო რეესტრში დაირეგისტრირეს. თუმცა პროკურატურამ ეს არ გაითვალისწინა. Прокуратура მისგან კერძო საკუთრების, ზღვის სანაპიროზე მიწის და მასზე განთავსებული კოტეჯების სახელმწიფოსთვის ჩუქებას მოითხოვდა. ეს სწორედ ის კოტეჯები იყო, სადაც ზაფხულში პატრიოტები ისვენებდნენ. მე ვერ ასაკეთებ ძირა. მე ვეს დავალებული მაქვს. მე ვთქარე. შენ იმას სხვაზე დაგავალო, შენ რატომ და შეასრულე, კაი ბოჯახეშვილი ხარ, გეტყობა. ბატონობით მელაბარგებო ძალიან ცდილობიანად არ იყო ეს აგდებულობა ამბავი და გენერალ პროკურორს ამრავლებდა რომ ის იმის დავალებაო. მე რაც არ უნდა გავაკეთო, სხვა გააკეთებს მე, სხვა შეიძლება სხვაც გააკეთოს, მაგრამ შენ ვიგადრებ ამას უხარ. ამაში ხელფასი არ ეგუთ, რომ ბაღნეს მოგიწამლავს მე უხარ. ამფეს სისულელს ნუ გააკეთებ მე უხარ. 20 წლის ნაშრომს მართმე მე უხარ. Როგორც კორნელი კუკულაძე იხსენებს პროკურატურაში უძრავი ქონების მთლიანად დათმობას მოითხოვდნენ. თუმცა მას შემდეგ რაც მოლაპარაკებაში კუკულაძეების ნაცნობი გავლენიანი პირი ჩაერთო ქონების მცირე ნაწილის დატოვებაზე დათანხმდნენ. სამი დღის მერე ექვს კოდაში დაგიტოებთ თუ მეუნები თელს მარტივდნენ ყველაფერს. ხოლო ებაძონო და თუ არაო მეუნება, ახლა ორ თვეს დაგაჟენთო, მე კიდე გაგიგზელებთო. საერთოდ წაგართვებთ არაფერს არ დაგიტოებთო. იქნებ ციხეში. აი ვიდეო თან დავაკეთე. მაგრამ მითხრა ახლა. თან იცოდა რომ მე ძალიან თულ გვარებას ვიღავ. უკვე არც ფული არ იყო რაფერი, ისე დაშალეო რაც კიდე უწეიღეო ამბავი კიდე. პრინციპში უნდა როგორ მე ისე იგი დამეტოებია ეს ტერიტორია და მიწა დარჩენოდა მას. 2006 წლის 10 თებერვალს ქუთაისის საოლქო სასამართლოს მოსამართლემ დურმიშხან ჟორჟოლიანმა პროკურორის ალექსანდრე ჭაბუკიანის და გამომძიებლის დავით ლეპერტის შუამდგომლობა დააკმაყოფილა და პატიმრობის ნაცვლად აღკვეთ ღონისძიებად გირაოს სახით კორნელი კუკულაძეს $600,000 გადახდა შეუფარდა. ვატო კუკულაძე იხსენებს, რომ მან მამის თავისუფლების სანაცვლოდ ძვირადღირებული ქონება დათმო. თუმცა კორნელი კუკულაძე თანახმა იყო, ბრალი არ ეღიარებინა და ციხეში წასულიყო. თუ რამე გამოვა და თუ აზრი აქვს ბრძოლას, მზათვა რო წავიდეო და ეხა 60 წელს კაცი მეთქვა რომ კი წადი ორთვიანი პატიმრობა და მე იქ რაღაცა გული გახეთქო და ელემენტარულად საკუთარ თავს ვერ ვატიებდი ალბათ და მეთქი წავიდეთ სახლში რაც არის ეგ არის და ვაჩუქოთ.
მოგახსენებთ, რომ ლანჩხუთის რაიონის სოფელ წყალწმინდაში საკუთრებაში მქონდა უკანონოდ მისაკუთრებული 6.8 ჰექტარი მიწის ნაკვეთი, რომლიდანაც ვინაიდან გავაცნობიერე ჩემი ჩადენილი დანაშაული, 6 ჰექტარი მიწის ნაკვეთი მასზე განთავსებული 25 კოტეჯით დაუბრუნე და ვაჩუქე უსასყიდლოდ, როგორც უკანონოდ მისაკუთრებული სახელმწიფოს, რაზედაც განცხადებით მიმართა ლანჩხუთის პრივატიზების სამმართველოს. ეს განცხადება კორნელი კუკულაძემ დასავლეთ საქართველოს საოლქო პროკურორის მიხეილ ჩოგოვაძის სახელზე დაპატიმრებიდან მესამე დღეს დაწერა. მას შემდეგ, რაც ქუთაისის საოლქო სასამართლოდან ისევ პროკურატურაში დააბრუნეს, სადაც მას უკვე ელოდებოდნენ ნოტარიუსი და ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი. კუკულაძეს იმ ქონების გაჩუქება, რასაც მთელი ცხოვრება ქმნიდა, გაუჭირდა. იმის გამო, რომ ხელი აუკანკალდა განცხადების დასრულება ვერ შეძლო. ჩუქების განცხადების დაწერაში, როგორც კორნელი კუკულაძე იხსენებს, მას მაია აფხაზავა დაეხმარა. მაია აფხაზავა იმ დროს საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი იყო. მან თავისი ხელით მიუწერა სასურველი ტექსტი, რასაც განცხადებაში მისი ხელნაწერი ადასტურებს. სურვილი მაქვს ჩემს საკუთრებაში სოფელ წყალწმინდაში მდებარე 6.8 ჰექტრიდან დავიტოვო 8327 კვადრატული მეტრი, ხოლო დანარჩენი 6 ჰექტარი გადაეცეს სახელმწიფო საკუთრებაში უსასყიდლოდ. რატომ დაჩუქებინა კორნელი კუკულაძე სახელმწიფოსთვის? კორნელი კუკულაძეს უნდა კითხოთ, რატომ დაჩუქონა სახელმწიფოს კონტროლი? კი, კორნელი კუკულაძე აცხადებს, რომ იგი დაიჭირეს და თავისუფლების სანაცვლოდ აიძულეს. თქვენ ესწრებოდით? არა, მე რა თქმა უნდა, საოლქო პროკურატურაში. ნოტარიუსი და თქვენი გვწამდებოდით. დიახ, ჩვენ მან მოვიდა, მითხრა რომ და სახელმწიფოს ეს არის რამდენიმე წელს უკან და 2006 წელს ვინ მოვიდა? კი, თვითონ კორნელი მითხრა რომ სახელმწიფოს სასარგებლოდ მოვს ქონებას და გაფორმდა ეს სანოტარიო. კორნელი მოვიდა თუ პროკურატურის წარმომადგენელი? არა, პროკურატურის, ეხა 2006 წლის ამბები, ეხა ასე დათრულებით მე არ მახსოვს. და არ დაინტერესდით რატომ ჩუქნის ადამიანი? მე უნდა დავინტერესებული. თქვენ დაუწეროთ ხელნაწერ, თქვენი ხელნაწერი მოს მე შესაძაც ასწავლე. მე რატომ უნდა დავინტერესებულიყავი კორნელი? არ იყო საინტერესო ადამიანი რატომ ჩუქნის? როცა გეუბნება, თქვენ რო გითხრათ ვიმემ რაღაცას ჩუქნიო, რატომ ჩუქნიო, შევეკითხე. რა თქმა უნდა, ვეკითხე. 600 კვადრატოს თუ 6000 ჰექტარს კომუნის გადასაწყვეტი. ანუ ის მაცხადებს რომ წაართვა სახელმწიფო მქონება. კონების ჩუქებისთანავე კუკულაძე პატიმრობიდან გაათავისუფლეს. ერთ თვეში ლანჩხუთის რაიონული სასამართლოს მოსამართლე მარინა კიკნაძემ კორნელი კუკულაძე თაღლითობის მუხლით დამნაშავეს სნო და 3 წელი პირობითი სასჯელი მიუსაჯა. ზუსტად 36-ში, 1936-ში ბაბუაჩემი გააგულაგეს კომუნისტებმა. ბაბუაჩემი ძლიერად მაცხოვრებელი კაცი იყო, დედიდან და მამიდან არ იყო. ორასული საქონელი ჩამოართვეს და ლესის ფერმა ჩამოყალიბდა იმას. 2006 წელს, ისე იგი, რამდენი წელი, 70 წელი გივიდა რა. მე უკვე კაპიტალისტებმა ჩამოართვეს. ჩამორთმევის შემდეგ კორნელი კუკულაძეს 8000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და 6 კოტეჯი გადარჩა. მაინც ახლა 20 წელი რომ ხარ, ობიექტი იყარს ეგ არა, მეთქი გავაგდერე. რაც ხა პატარაძეს გაგეთება რაღაცა მაგრამ. გასაცხოვლობდი ახლა ეს ტერიტორია მე რომ მეცავილჩი იყო ზღვისპირას და იქან უნდა გამელო ჩამონარჩმევი ტერიტორია. ეკონომიკის სამინისტრომ ხელშეკრულებით კორნელი კუკულაძეს გზის შეყვანის უფლება მისცა. გზამის ჩამორთმეულ ნაკვეთზე, ამჟამად პატრიოტთა ბანაკის ტერიტორიაზე გადიოდა. თუმცა ოფიციალური ნებართვა ჰქონდა და ახალგაზრდულ საქმეთა დეპარტამენტმა მათ გზის გაყვანის საშუალება არ მისცა. პატრიოტთა ბანაკის წარმომადგენლები, როგორც ვატო კუკულაძე აცხადებს, მშენებლობას ფიზიკურად უშლიდნენ ხელს. მოლაპარაკება მისი თქმით იმ დროში დაქართლის გუბერნატორთან, ლადო ვარძელაშვილთან მიმდინარეობდა. პოლიცია მოვიდა ერთხელ ტრაქტორი მოყვანილი ყავდა და დავიწყეთ გაყვანა გზის. პოლიცია მოიყვანეს, გააჩერეთ ტრაქტორი, ტრაქტორისტი ჩამოაგდეს მანქანიდან წაიყვანეს და აი ძალით არ გაგვაყვანინეს რა. მე ვიმედი გამგებელთან. გამგებელმა მეთქა უნდა იჩილო სასამართლოში. მე ვთქვი, ადმინისტრატორი ხარ შენ, რა უნდა ჩივილი ამას აგერ მაქვს საბუთი რომ ესა ჩემი ტერიტორია, ეგრა ჩემი მიწა, ეგრა ჩემი გზა. უთხარით რომ გადიიტანონ ეს. თქვენ თუ გიჭირს, მე ვთქვი, მე გადავიტანო, მაგრამ ადგენდები და არაფერს. არა. ლანჩხუთის გამგებლის ჩარევამ შედეგი არ გამოიღო. კორნელი კუკულაძემ საქართველოს პარლამენტსაც მიმართა და დახმარება ითხოვა. თუმცა 2 წლის განმავლობაში ახალგაზრდულ საქმეთა დეპარტამენტმა მას გზის გაყვანის საშუალება არ მისცა. 2 წელი წადი. ისე იგი ვედავები რომ განაკეთები ეს გზა და განაკეთები ეს გზა და ურეკავ მაშინ იყო ეს რა ქვია ვარძელაშვილი ჩამოვალ მაქანი და გავარკვევ და ჩამოვალ და 2 წელი წადი გიბი დამრეკვევს.
ეს გადაიყვანა სხვაგან, მაინც კურირებდა გორო. ჩვენ ლადო ვარძელაშვილის ტელეფონით დავკავშირდით. იმიტომ რომ ეს ტერიტორია ამ გზას უნდა გაევლო ჩვენ საკუთრებაზე. მაგრამ ეკონომიკის სამინისტროსთან დადებული ხელშეკრულება, რომელიც ჩვენ ამჟამად გვაქვს, მას უფლებას აძლევდა, რომ ჩვენს ტერიტორიაზე გაევლო. ჩვენ ტერიტორიაზე არავის არ აქვს უფლება გაევლო. აი რა გაინტერესებს. გეუფლები თავის დროზე უკანონო თქონდა მიწისებული სახელმწიფო თემიცა. შემდეგ მან დაუბრუნა სახელმწიფო. ის საფუძველზე ამბობთ, ეს იყო უკანონო მიწისებული. თავისი აღიარების საფუძველზე რატო დააბრუნა თუ არ ქონდა რაში? ლანჩხუთის რაიონის გამგეობაში, სადაც დეკლარირებულად ადგილობრივი ბიზნესის განვითარებას დიდ ყურადღებას აქცევენ, კორნელი კუკულაძის დახმარება ვერ შეძლეს. რატომ უშლიდნენ ხელს კუკულაძეს ბიზნესისთვის ინფრასტრუქტურის მოწყობაში? ამ თემაზე საუბარი გამგებელს გია გოგუაძეს არ სურს. მე გააკეთებს კომენტარს ამ საკითხთან დაკავშირებით. 2008 წელს კუკულაძეები იძულებული გახდნენ ზღვის პირას მდებარე ქონება გაიყიდათ. რადგან გზის არარსებობის გამო კოტეჯებს ვერ ამუშავებდნენ. მე ფიქრი გავყიდე მოშორდები აქ ორბას რა. აგენი გულს გამიხეთქავენ მეთქე და უკრაინის მოქალაქესთან დადებული ხელშეკრულებით, რომელმაც კუკულაძეების ქონება იყიდა, ორი თვის განმავლობაში თუ გამყიდველი გზას არ შეიყვანდა, გადახდილი თანხის ნაწილს უკან დაუბრუნებდა. მართლაც კორნელი კუკულაძე იძულებული გახდა და გაყიდული მიწის საფასურიდან 100,000 დოლარი მყიდველს უკან დაუბრუნა. მას შემდეგ, რაც კუკულაძემ მიწის ნაკვეთი გაყიდა, ახალმა მეპატრონემ გზაც გაიყვანა და დასასვენებელი კომპლექსიც აამუშავა. ქონების გაყიდვის შემდეგ კორნელი კუკულაძემ ლანჩხუთის რაიონის საგადასახადო სამსახურს მიაკითხა იმის გასარკვევად, ეკუთვნოდა თუ არა რაიმე გადასახადი. როგორც თავადაცხადებს, მას სამსახურის უფროსის მოადგილე ანტონ ბარამიძე შეხვდა და პროფესიული კონსულტაციაც გაუწია. მითხრა თუ ეს ტერიტორია შენ ორი წელიწადია გაქვს, შენ არაფერი არ გეკუთვნის გადახდო. საგადასახადო ლანჩხუთში. თუმცა მაშინ უნდა გამომერთვია ქაღალდი, მაგრამ მე ვენდები და დამეგდი. მე ახლა არ ხედავ გზნობ თავს ამბავი და ლარისა კუკულაძე იხსენებს, რომ საგადასახადო სამსახურიდან განხორციელებული ზარი მისი მეუღლისთვის მოულოდნელი აღმოჩნდა. დაურეკა მეგობარმა თავისმა კორნელიო საგადასახადოში იკითხე ამბავი. მე არაფერი აღარ მაქვს საგადასახადოში, რა ამბავი უნდა ვეკითხო. არა, მაინც ვიკითხეო რაღაცაო ხდებაო. საქმის გასარკვევად მისულ კუკულაძეს საგადასახადო სამსახურში დეკლარაციის შევსება მოსთხოვეს. სინამდვილეში არ უნდა წარედგინა საერთო დეკლარაცია, იმიტომ არ ეკუთვნოდა ფიზიკურ პირ. 2005 წელს საბოლოო რეგისტრაცია რომ მოხდა მიწის, იყო ფიზიკური პირი. გაყიდა როგორც ფიზიკურმა პირმა. ამ წლების განმავლობაში ამ ობიექტს არ ფუნქციონირებია, არ უმუშავია როგორც ინდმეწამეს კონულაძეს კოტეჯებს. ქონების სახელმწიფოზე გადაფორმების შემდეგ, გზის არარსებობის გამო, როდესაც მისი კუთვნილი 6 კოტეჯის ამუშავება ვერ შეძლო, ზღვის სანაპიროზე კუკულაძეების ოჯახმა ბუნგალო აამუშავა. ამის გამო კორნელი კუკულაძე 2008 წელს ინდმეწარმეთ დარეგისტრირდა. აი აქ არის ტერიტორიაზე იყო ისლი დახურული დროებითი ბუნგალოებს რო ეძახიან, სადაც 2007 წლის საფხულში მე თვითონ აქეთ ვიყავი ცოლშვილთან ერთად და მე ვეხმარებოდი კორნელის ინდმეწარმის საბუთით ხდებოდა ურთიერთობა საგადასახადოსთან და იყო ნაყინის, ლუდის და გამაგრებელი სასმელების და ყავის ბიზნესი პრინციპში 4500 ლარი, რომელიც ნაჩვენებია დეკლარაციაში ყველაფერი. მე თქვი აგენტს, ოდა მოულბება გული მომცემენ გზას მეთქი და დემიწყა იქნება პატარა მაროზნი და კოკაკოლების დენის გაყიდა. და ვიუაჩა სულ 4500 ლარი. ეს ვაჩვენე დეკლარაციაში. ამაზე გასკდა ბომბი, თურმე მე გამიკეთებია ბიზნესი. საგადასახადო სამსახურს 2008 წლის ანგარიშო წლის დეკლარაცია კუკულაძემ 2009 წლის მარტში წარუდგინა. როგორც ვატო კუკულაძე აღნიშნავს, საგადასახადო სამსახურში კორნელი კუკულაძეს შეცდომაში შეიყვანეს და მის ინდმეწარმის დეკლარაციაში იმიცის გაყიდვაც მოხდა, რომელიც როგორც ფიზიკურმა პირმა ისე გაყიდა. ეს გაყიდვა არ უნდა შეეტანა არანაირად დეკლარაციაში, იმიტომ რომ როგორც ინდმეწარმეს არ გაუყიდია ეს და მე თავშივე მოხდა შეცდომაში შეყვანა. დეკლარაციის წარდგენის შემდეგ საგადასახადო სამსახურში ინდმეწარმე კუკულაძის შემოწმებით ბრძანება გამოიცა. სამ დღეში შემოწმება დასრულდა. საბოლოოდ კორნელი კუკულაძეს 574213 ლარის გადახდა და ეკისრა. 574213 ლარიდან 177425 ლარი საშემოსავლო გადასახადი იყო.
ora samuzda otkia tas roa samuzda tromet ilariki damat epiti khirebule biz kada sakhadi da atseres. Xolo jarimam asuzda tsameti atas samuzda tskhralari sheadgina. Kidev 500 ilarit kukuladze salaro aparatis ararsebobistvis da jarimda. Rogur megona me ver damatkitsebdi rom biznesi gaketebis sashveloba ankhonda. Mimartse gamgebels gubernators uta. Man mevtkha ra antarktidashi khonara tsamodi da nakhit. Sheizleboda tu ara ikine Business kaget se bache izlebo da tora kateva ekin tasve ne ba amba man kanar bular shemo di sama. Are da kanonistan ahmad kone ba sashe musavlo gada sakhadit kholo dor shem tkhe vashe I bekreba. Pirueli rots am plobeli kone ba shedzeni dan uritzlis gan maulo bache gak idis. Da meore rots am kone ba ekonomikuri sakmiyano bistuis ikeneps. Kukuladzeebis advokati, profesori Roin Migriauli, რომელსაც საგადასახადო სამსახურებთან წარმოებული დავების მრავალწლიანი გამოცდილება აქვს, საგადასახადო აქტს უკანონოდ მიიჩნევს. Კორნელი კუკულაძეს ჯერ ერთი რომ 3 წლის შემდეგ აყიდა კორნელი კუკულაძე მის კონდება და მეორეც იგი ამქონებაში არ ამქონებას არ ეკენებდა სამეწარმე ეკონომიკურ საქმიანობაში. ეს ყველაფერი გამორიცხავდა კორნელი კუკულაძის როგორც გადამხდელის საშემოსავლო გადასახადი დაბეკვრას. Ანუ არ უნდა დაებეგრა საშემოსავლო გადასახადი. საგადასახადო სამსახურის უფროსის მოადგილემ ანტონ ბარამიძემ ვატო კუკულაძის განცხადებით მათ კიდევ ერთი რჩევა მისცა. Როგორც ის იხსენებს დაკისრებული გადასახადი რომ შეემსუბუქებინა, მიღებული შემოსავლის ხარჯვა უნდა ეჩვენებინათ. კორნელი კუკულაძემ ამ რჩევის გათვალისწინებით ქონების გაყიდვის შედეგად მიღებული თანხით ფოჩი სასადილო და შეკვეთილში მიწის ნაკვეთი შეიძინა და საკუთარ სახელზე დაირეგისტრირა. ასევე გადაიფორმა თბილისში 15 წლის წინ შეძენილი ბინა, რომელსაც მანამდე მისი შვილი ფლობდა. ბარამიძემ ირჩია რომ ესე იგი შენ თუ რომ გინდოდეს თუ გინდა რომ გათავისუფლდებო, შენ ხარჯებიც უნდა წარმოადგენო და მე ჩემი შვილისი გადაიფორმე, მან ჩემი ნაღები იყო ამბობდა. ზემო ჩამოთვლილი მთელი ქონება კორნელი კუკულაძის სახელზე ასახვის შემდეგ საგადასახადო სამსახურმა იმავე დღესვე დააყადაღა. დააყადაღებულ ქონების სიაში ლანჩხუთის მამაპაპისეული სახლიც მოხვდა. აჩვენა საგადასახადოში იმწუთას მოხვდა დააყადაღება ქონების. მანამდე ფაქტიურად ხელმოსაკიდი არ ჰქონდათ, იმიტომ რომ ამჩემი სახელზე არ იყო არაფერი, არც ისეთ სიტუაცია იყო, არ ჰქონდა შეძენილი ქონება და რა ვიცი. ანტონ ბარამიძე დააწინაურეს. ამჟამად ის გურიის საშემოსავლო სამსახურის უფროსია. კორნელი კუკულაძის საკითხს და სტუდია მონიტორთან კომენტარს არაკეთებს. სატელეფონო საუბარში კი დაადასტურა, რომ კორნელი კუკულაძე რჩევებს მისგან მართლაც იღებდა. მოვიდა გადასახადოში, თქვენ პირად რჩიეთ, რომ მას ეს თანხაც მიიღო, იგი შეესყიდა, რაც სხვა ქონება რო მოქვითოდა და ამით ნაკლად დაბეგრილიყო. თავიცითან პირად მომიღო საგადასახადოში, საჯაროსთან კონსულტარია და მან როგორც ქიათა რომ ჩიტანო ხონდა ხონება რომელიც ეკონომიკა საქმიანობაში არ უნდა გამოყენებოდი და უბრალოდ რაც მან კითხვა და ის სამწუხაროა. კუკულაძის 310.000 ლარი დაჯარიმებიდან ორ თვეში აქტის შემდგენები საგადასახადო სამი თანამშრომელი დობურჯგინიძე, რუსეიშვილი და თავარტკილაძე დააპატიმრეს. მათ ბრალად ედებოდათ, რომ კორნელი კუკულაძე მიწის გაყიდვის შემდეგ დამატებითი ღირებულების გადასახადით არ დაბეგრეს. არადა როგორც კავკასიის უნივერსიტეტის ლექტორი, სამართლის დოქტორი ზვიადროგავა აცხადებს, 2008 წელს მოქმედი საგადასახადო კანონით მიწა დამატებითი ღირებულების გადასახადით არ იბეგრებოდა. მიწა 2009 წლამდე საქართველოს პარლამენტის მიერ საგადასახადო კოდექსში ცვლილების შეტანამდე საერთოდ არ განიხილებოდა როგორც საქონელი დღეს მიზნებისათვის მიწა და ფული. აქედან გამომდინარე მიწა არც განთავისუფლებული იყო დაბეგვრისაგან, იმიტომ რომ საერთოდ საქონელს არ წარმოადგენდა. თავისთავად მიწის მიწოდებით მიწოდება არ განიხილებოდა როგორც საქონლის მიწოდება და დღეთი არ იბეგრებოდა. თავიდან შემოსავლო იყო. ქონდა მე ფილი არ მაქვს მისაღებრაც ქუთაისში და იმონი ეჭვიანო რომ თითქოს დღეგერ ვარ დამარიცხეს მე. მე ვიღასაც გავურიგდი გამიგე. და მეუნება შენ უთხარ პროკურორო. მე ვთქარი, ვიდეო შვილებს გებს, ასე არავის და არ ულობა. ერთჯერ, ორჯერ, სამჯერ. პატიმრობაში სამი თვის გატარების შემდეგ საგადასახადოს ინსპექტორებთან პროკურატურამ საპროცესო შეთანხმება გააფორმა. ინსპექტორებმა აღიარეს, რომ გადასახადი კუკულაძეს მისივე თხოვნით არ დაარიცხეს. აღიარების შემდეგ მათ პირობითი სასჯელი და ჯარიმა 5000 ლარის ოდენობით შეეფარდათ. ფიზიკურად არ მიცნობდა კაცს. იმას მეორე საქმეს არ მიცნობდა. ის იმ მე ვაესამიანს.
თანამშრომლების გასამართლების შემდეგ გურიის საგადასახადო ინსპექციამ კორნელი კუკულაძე დღეგეგის გადასახადით 264.878 ლარი დაბეგრა. რის შედეგადაც მასზე დაკისრებულმა გადასახადმა ჯამში 574.213 ლარს მიაღწია. გურიის საგადასახადო სამსახურის უფროსი ანტონ ბარამიძე აცხადებს, რომ დამატებითი ღირებულების გადასახადით კუკულაძე ფინანსურმა პოლიციამ დაბეგრა. იმ დროს მოქმედი კანონმდებლობით მიწა დღეგეთი არ იბეგრებოდა. ალბათ ნანა მოგახსენებთ, რომ თავაზე დღეგეს დარიცხვა გურიის საგადასახადო ინსპექციის მიერ აპილად დარიცხული იქნა ფინანსური სამინისტროში, ფინანსური პოლიციაში ექსპერტიზის სამართლოს მიერ. და ფიქრიშვილის სამწოლოს მიერ და ის კლუბიდან არის და ის აღმოიტანა ბარათზე. ასე რომ იმარტის გარშემო მეორეთას ვეთქვი. ჩვენს კიდე წელი არის ხა. ჩემი აზრით დაუჯერებელი ფაქტია ეს. ან არ ვიცი, ვერ წარმოვიდგენ ამას, იმიტომ რომ თვითონ საქონელს არ განეკუთვნებოდა. როგორ შეიძლება დაბეგრო ის, რაც დასაბეგრო ობიექტი არ არის. ანუ დაბეგრის ობიექტი არის იურიდიული ფაქტი, რაც წარმოშობს საგადასახადო შედეგებს. ამ შემთხვევაში ეს იურიდიული ფაქტი ბუნებაში არ მომხდარა. ანუ მიწის მიწოდება დღეთი ვერ დაიბეგრებოდა, ვინაიდან მიწა არ განეკუთვნებოდა საქონელს და არც მომსახურებას თავისთავად გესმით. ექსპერტისთვის ერთი შეხედვით დაუჯერებელი საგადასახადო დავალიანება კორნელი კუკულაძემ ფინანსთა სამინისტროს დავების განხილვის საბჭოში გაასაჩივრა. გადაწყვეტილება საბჭომ 4 თვის განმავლობაში არ მიიღო. ლანჩხუთის რაიონულმა სასამართლომ დაკისრებული ჯარიმა უცვლელი დატოვა. კორნელი კუკულაძე აცხადებს, რომ მართალია მოსამართლემ დაკისრებული დავალიანება არ მოუხსნა, თუმცა ახლობლის საშუალებით მხარდაჭერა შემოუთვალა. მე სასწავლო რა იცი, იცნობს იმას, ჩემ მზახალდა იმას ეუბნებოდა. კორნელი მო უკან არ დაიხიოს, მოგებული ახლა. შეგაეგოს მოგებული როგორ და შენ არ იყავ, ამას არ არჩევდი და თუ განათლება არ გაქვს, ამის რას გგები მაშინ? ხელფასი გინდა? ლანჩხუთის სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ გურიის საგადასახადო სამსახურმა 2007 წელს მიღებული კანონის საფუძველზე სასამართლოსგან კორნელი კუკულაძის მფლობელობაში არსებული დაყადაღებული ქონების რეალიზაცია მოითხოვა. სასამართლომ საგადასახადო სამსახურის ეს მოთხოვნა დააკმაყოფილა. ქონების დაყადაღება სამ მცირეწლოვანი ბავშვი დაესწრო. ბავშვს აუვარდა ისტერიკული ტირილი კოკოს. დედამისის მანქანას ლუქირო დაადეს, დედიკოს მანქანა ვერ კანკალი აუვარდა და ის მეორე ბიჭი ძალიან შეწუხდა. ხო და მოდიო რა სხვანაირად ვიმოქმედოთო. ადგილობრივი ხელისუფლებიდან არ დაინტერესებულა. კუკულაძეების ოჯახის ანგარიშებს ინკასო დაადეს და ოჯახის დიასახლისის მიერ თავის სარჩენად სახლის ნაწილის გაქირავებიდან შემოსული თანხა პირდაპირ სახელმწიფო ბიუჯეტში ირიცხება. რით ვარჩინო ეს ბავშვები, რით იმას გნას მისმა პატრონმა მეთქე, თუ ყველა ხო ვიხდი მე იმ 20%-ს და დანარჩენი ხო უნდა მქონდეს საარსებო წყარო, თუ ის იქედან არაფერი აღარ არის. გაყიდა. ძირითადად ჩემი შემოსავალი არის ეს ფარტი, რაც გავაკეთე მეოთხარი, რომ გავიტანოთ ოჯახი მეთქი. მაგიო თქვენ ზია დამოკიდებული. თქვენ როგორც გინდათ ისე ქენითო. ორი წელიწადია თელი ჩემი ოჯახი აწეკებულია, რომ ახვალენ თუ ზეგი მე გამომაგდებენ საქმეს. ამას ლაბარაკობს თელი გურიაში მაცხოვრებელი ხალხი, თუმცა მე რაღაც დანაშაული მაქვს, რაღაც სასწაული. იმ 30 კოტეჯიდან, რომელიც კორნელი კუკულაძემ დაპატიმრების შემდეგ სახელმწიფოს აჩუქა, ერთი კოტეჯი ქართველი მწერლის, ნოდარ დუმბაძის ოჯახს ეკუთვნოდა. 1999 წელს, მას შემდეგ რაც ხმა გავრცელდა, რომ აფხაზეთში, გულრიფში, მისი საყვარელი მწერლი სახლი დაწვეს, გადაწყვიტა ნოდარ დუმბაძის ოჯახისთვის საკუთარი, ყველაზე კარგად მოწყობილი კოტეჯი ეჩუქებინა. ჩუქების ხელშეკრულება ნოტარიულად გაფორმდა. მე იმის ნაწარმოებებზე გევიზარდე, ზია, მის ნაწარმოებებს. ჩვენ სხვაზე ეკლესიაში ამაში ვერ დავდიოთ. ნოდარ დუმბაძესთან მიზდებოდი ჩვენ მისი სიკეთე და მისი ყვარული. და როგევიგე რომ აფხაზეთში წავრთმევია და უნგრევიათ მე გული ამიჩუქდა და ვაჩუქა. თურმე აფხაზეთში არაა დანგრეული ამას წაართვის. ამას არ უშვებენ მის კოდეჯში და აფხაზეთში თურმე მის კოდეჯი ის არის. ეს სახლის გადმოცემა დაამთხვია. 2006 წლის თებერვლიდან ნოდარ დუმბაძის ოჯახს ნაჩუქარი კოტეჯის გამოყენება აუგრძალეს. სახელმწიფო წარმომადგენლებს მათთვის მიზეზი არ განუმარტავთ. იმიტომ რომ ჩემი შვილი ჩავიდა მე იმავე წელს გაზაფხული და აი ახალი დაწყებული იყო ეს პატრიოტები და იქ ვინც იდგა იყო ზედამხედველი ამ ბანაკის
არ გააკარეს რა ტერიტორიაზე, აი იმ წუთას რა დაცვა ისა ესე გაკოჭეს ეს იურისტიკაცია. აი ესეო იჯდაო შეზლონგშიო თუ რაღაცაში, რა ვიცი, სკამზე თუ მასე, აი ესე ატრიალებდაო ჩემ იმასო რა. გასაღები ქონდა ჩემ შვილს თავისი. მანანა დუმბაძის განცხადებით სამინისტროს დაპირება, რომ საქმის ვითარებაში გაერკვეოდნენ ფუჭი აღმოჩნდა. დუმბაძეების კოტეჯი დღესაც პატრიოტთა ბანაკის საკუთრებაა. ვარძელაშვილი ამ საკითხზე შემდეგ კომენტარს აკეთებს. ანუ ეს კოტეჯი ვის საკუთრებაა? საკუთრება არის სახელმწიფოს. რადგან ნოტარ დუმბაძის სახელობის კოტეჯი არის, ჩვენ არ დავანგრიეთ, არ შევცვალეთ და დავტოვეთ. პირიქით ვაპირებთ მის გარემონტებას და გაკეთებას და პირვანდელი სახის დაბრუნებას, როგორც მუზეუმის სახიდან. საკუთრება თუ გაინტერესებს, არის სახელმწიფოს. 2010 წელს პატრიოტთა ყვავილნარის ბანაკს უკვე დამსვენებელი აღარ ყავდა. ქვეყნის პრეზიდენტისთვის პრიორიტეტული უკვე ანაკლიის პატრიოტთა ბანაკი იყო. ჯერთის ეგა ეგაცო წამართვი ხომ? 20 წლის უკანდელი ნაშრომი წამართვი. აგი გითხავს ეგება მე და რა ჯათმინდა განი მიყვარს საგავრობა და პატარა ხელფასს რომ მუშევარი კაცი ვარ. დამდი ეგანი ყარაულად ვიქნები ბოლოს და ბოლოს და რომელიც ხელფასს არ უკითხავს გამიშვენ ისე და ეს დღეში ვარ. თელ ჩემი ოჯახიდან არავინ არ მუშაობს. ერგები ვის საინტერესებს ეს ბოროტება და ადამიანის დაჩაგვრა და გადავლა ადამიანზე მე არ ვიცი რა ხდება ვერგები. სიმართლე გასკანი ეს. კორნელი კუკულაძემ ყვავილნარი მშენებლობა 20 წლის წინ დაიწყო. 1991 წლიდან გარკვეული პერიოდი ყვავილნარში ხან ეროვნული გვარდიის ჯარისკაცები, ხან კი მხედრიონლები ცხოვრობდნენ. დასასვენებელი კომპლექსი გაიძარცვა და ნაწილ-ნაწილ თურქეთში გაიყიდა. მეპატრონემ კომპლექსის აღდგენა მხოლოდ მას შემდეგ მოახერხა, რაც სუფსის ნავთობტერმინალი მშენებლებს უმასპინძლა. ხელისუფლებაში ნაციონალური მოძრაობის მოსვლის შემდეგ კი თავისუფლების სანაცვლოდ ქონება სახელმწიფოს აჩუქა.